და ისევ მოგესალმებით ჩემო კარგო ხალხო, ჩემო ერთგულო მაყურებლებო და ასევე ჩვენო ერთგულო მოთამაშეებო EDRP-ზე. და დღეს ისევ შემოგთავაზებთ ახალ ვიდეოს, ახალი კონტენტით, ახალი სახალისო მომენტებით. დღეს იქნება დებილური რეპორტები პირდაპირი მნიშვნელობით, თქვენც კარგად იცით, დარწმუნებული ვარ. ბევრი აგზავნის რეპორტებს ისეთებს, რომლებსაც საერთოდ პასუხიც კი არ უნდა გასცე, მაგრამ ისეც და ესეც ადმინისტრატორი ზოგადად ვალდებულია, რომ ყურადღება გამოიჩინოს და მოთამაშეს დაეხმაროს. და დღეს მე ვიქნები ერთ-ერთი, მე მგონი ალბათ ერთადერთი ადმინისტრატორიც, რომელიც მიიღებს ყველა დებილურ რეპორტს და გასცემს ასევე შესაბამის პასუხს იქიდან გამომდინარე, რომ შემდეგში მოთამაშეებმა იცოდნენ, რომ მსგავსი დებილური რეპორტები არ უნდა გამოიგზავნოს ზოგადად სერვერზე, მით უმეტეს მაშინ, როცა ადმინისტრატორს ისეც და ესეც ყავს 250-300 მოთამაშე და უნდა მიაქციას რეალურად სერიოზულ პრობლემებს სერვერზე ყურადღება და არა რაღაცა უაზრო დებილურ რეპორტებს. ასე რომ შეგვიძლია დავიწყოთ აქედან და პლუს შეგახსენებთ, რომ სამ რიცხვში ირთვება 2x donate, როცა შეგეძლებათ, რომ დაადონატოთ მაგალითად და მიიღოთ ორჯერ მეტი, ვიდრე ზოგადად იღებთ ხოლმე სერვერზე პრიზებს. ასე რომ გელოდებით ყველა სერვერზე, გაერთეთ ჩვენთან ერთად და ჩვენ კი შეგვიძლია დავიწყოთ. Let's go! მეგობრებო, ასევე ახალი რუბრიკა შემოვიდა როგორც ასეთი ჩვენს YouTube channel-ზე. ყოველ ვიდეოში აბსოლუტურად დავდებთ ხოლმე სადღაცას რაღაცა პრიზებს. მაპზე სპეციალურად არ იქნება მონიშნული ეს ადგილი, როგორც ხედავთ, მაპიც არ ჩანს. აი აქ ზუსტად აი ამ ადგილას იქნება ერთ-ერთი მანქანის კუპონი, ასე რომ შეგიძლიათ ვინც პირველი მოვა, მოხვიდეთ, აიღოთ, გაანაღდოთ და ან გაყიდოთ ან იკატაოთ ამ მანქანით. ასე რომ გელოდებით ამ ადგილას, პირველი მომწრი აიღებს ამ ადგილას ჩვეულებრივად მანქანას, რომელსაც აქ დავდროხავ. Let's go. ესე ჩვენი პირველი რეპორტი და იმენა შენი ბიჭო, ამ დედამოტყნულ რეპორტებს დამაცადეთ, რომ გავცე ძმა პასუხ. ძმა რა ანტიჩეთია ეს, ჩავკეტე და რო ამოვკეცე გამაგდო. მოვდივარ დასახმარებლად. მივიდეთ დასახმარებლად, ვერაფერი გავიგე. მეგობარო, კტა როგორ ჩაკეტე, შეგიძლია გვითხრა? ძმა ჩავკეცე კტა. ანუ ზოგადად მეგობრებო, რო ხდებოდეთ ანტიჩეტი, ესე უბრალოდ არ გაქრთავთ. ან თქვენი პინგის ბრალია, ან კიდე სერვერ რაღაცა გაქვთ ჩაგდებული. გამორიცხულია, რომ სხვანაირად გაქრთოთ. ბოდიში რომ სერვერმა გაგიკათ. გამოვასწორებთ. ნახვამდის. შემდეგი მოთამაშე გიორგი ბუთხუზი. მედიც ლიდის ეცვალეთ, არ არის შემოსული არასდროს. რა პრობლემაა? ახლავე სერ. გამარჯობათ ბატონო გიორგი ბუთხუზი. რით შემიძლია რომ დაგეხმაროთ ჩემო კარგო მეგობარო? მედიც ლიდ არასდროსაა. მეგობარო, რატო ცეკვავ? თუ მესაუბრები, თუ შეიძლება მესაუბრე, თუ არ მესაუბრები, მაშინ გააგრძელე ცეკვა. მედიც ლიდ არასდროსაა, რას ნიშნავს? მედიც ლიდ ყოველთვისაა. შემთხვევით წამეცეკვა. იცეკვე ძმაო. მედიც ლიდ ყოველთვის არის. მაგას მედიკ ლიდერი ქვია, ზოგადად. აია რას ჩალიჩო? აია არა, ამიტომ ქვია მეგობარო, მაგრამ მე არაფერს არ ვჩალიჩო. იმენა რა ტვინში მოიტყნა რა ბიჭო რა. რეპორტი ვერ ამიღია ბლიად. პიზდეც. აა, რეპორტებს კიდე გააგზელე ისა, არ ვიცი. ხო, რა ვიცი, ძმა ვიდეოს გადაღება მინდა და ერთი რეპორტი ვერ ავიღე. დაიკიდო თუ წეგან რო თქვი მეთქი, კაი, მიდი მომიხედე. ესეც ჩვენი პირველი რეპორტი, სპ შეგიძლიათ, რა თქმა უნდა არ შეგვიძლია. არ შეგვიძლია, მაგრამ ჩამოვალ დასახმარებლად. რე 154 რატომ უნდა გიქნათ სპ? დავეკითხოთ მოდი მოთამაშეს, აბა ერთი რა აზრი აქვს ამასთან დაკავშირებით. სპ მინდოდა მარტო ვარ. და რატომ ფიქრობ, რომ ადმინისტრაცია უნდა დაგეხმაროს იმაში, რომ სპ გაგიკეთონ? და მოთამაშისგან პასუხი ვერ მივიღეთ. რატომ ვერ მივიღეთ? იმიტომ რომ მოშამაშის პასუხი არ აქვს. აქედან გამომდინარე ძალიან ლამაზად. და გოხდათ მოთხოვნაზე. და დავადეთ მიუთი. შემდეგი მოთამაშე. კარგი, შემდეგი რეპორტი შემოვიდა. კრაიმ ვინაა? კრაიმ კურატორი. დავეცით პასუხი. აუ, მიქენით რა სადღაც ტელეპორტირდები თავისი. მოვდივარ და საქმარებლად. რით დაგიქმაროთ? მეგობარს დავეხმაროთ. სპ მინდა 20 ჯერ გადმოვტელეპორტირდი აქ. როგორ გადმოტელეპორტირდი აქ? რაჩეც იყენებ? არ მოგვატყუოთ. აბა, დაველოდოთ მოთამაშისგან პასუხს. რა ჩეთი ბრატ? მანქანაში ვჯდები, ადს ვწერ და აქ ვჩნდები. რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, მე ძალიან მიყვარს, მაგრამ აშკარაა რომ მოთამაშე არ ჩნდება. კარგი, გავუკეთოთ სპ. არ დავალოთ, მივთი, მოდი. დავუჯეროთ. ეს ჩვენი მეგობარი წავიდა? კი, წასულა. შემთვის შემდეგი ადმინი მოვიდეს 1. მოვდივარ 2. დიახ, რით შემიძლია დაგეხმაროთ ქალბატონო ჯენიფერ ანისტონ. მიზეზი. ამათო პირველ რიგში როგორ ხარ? მადლობთ, კარგად. თავად როგორ გიკითხოთ ქალბატონო ჯენიფერ? რათა ავაცეპოთ. ბოდიში, მაგრამ მუტეს ვერ ავხსნი, რადგან სერვერის წესებს არ ექვემდებარება. მართლა ვერ ავხსნი. მაპატიეთ. კი, წესები, რომლებიც სერვერზე იყო, შეიცვალა და უფრო გამკაცრდა. ორ წუთს. ბოდიშით კიდევ ერთხელ. ამატო. შემდეგი წავედით შემდეგზე. ჯეიკობ ტპ მიქნას საქმე მაქვს. ახლავე მოვა ჯეიკობი დასახმარებლად. მე ვარ ჯეიკობი, მეგობარო, რით შემიძლია დაგეხმარო? ჩვენ ჯეიკობელები ვართ. რით შემიძლია დაგეხმაროთ? ამატო. გამარჯობა ბატონო სალვატორ ესკობარ, რით შემიძლია დაგეხმაროთ? სალვადორ ესკობარ. ამატო, ექოინებს არ გაყიდი, რომ ყველა გაიდეთ, რა? ჩამსვა, გავასაჩივრე და потом and what else, what more არ გახსნის. მეგობარო ჩემო, ეგ ადმინისტრატორს უფლება აქვს ზოგადად 24 საათის განმავლობაში რო განეხილოს საშივარი. ასე რომ დაელოდე მეგობარო, დაელოდე, აუცილებლად განეხილავე. და სვიდანია. ამატო გესმის? ამატო არ ვიცი ვინ არის, მე ჯეიკობელი ვარ. ჯეიკობ გესმის? შემდეგი რეპორტი მიშველეთ ამატო გადის და გონია. ჯეიკობ. მოდის ამატო დასახმარებლად. ჯეიკობ. გიჟი ამატო გისმენს ჩემო მეგობარო, რით შემიძლია დაგეხმარო? რაიო? ვაიმე დედა. გისმენ დედა. რით შემიძლია დაგეხმარო? ჩემო კარგო მეგობარო, ამ ხანაგო ჩემო. მედიც ლიდ მოხსენი. დამელოდე მეგობარო. მედიც ლიდ არ ვიცი ვინ არის სამწუხაროდ. გადავხედოთ. დათო სიხა. დიახ, სერ, თქვენი მოთხოვნა დაკმაყოფილებულია და მედიც ლიდერი მოიხსნა მეგობარო. ახალი ავიყვანოთ. რა პრობლემაა, სერ? დამელოდეთ თუ შეიძლება? ახლავე სერ. იტესტება მედიც ლიდერი. საშუალო ონლაინი 15 საათი. სურველებმა მომწერეთ SMS. გიორგი ლიდერს რატომღაც არ ტესტავს. გიორგი გატესტე ლიდერი მეგობარო, გატესტე. ველოდებით გიორგის. ანიმაცია გავაკეთოთ. დავაი. ორივეს გიორგი გქვიათ. გატესტეთ ერთმანეთი, აბა. ერთმანეთი გატესტეთ. ერთმანეთს ვატესტინებ, ღმერთო. რა არის მეტაგეიმინგი? გეცი ახლა პასუხი. ჩემი საღოძნებო. რა არის მეტაგეიმინგი ან RP? მეორე ეკითხება, როგორ უნდა ააყენო მასტი მალე, ჯერ მე დაგისვი. დავაი ძმებო, დავაი გატესტეთ ერთმანეთს. დავაი ძმებო. რა დამისვი? დავაი გატესტეთ ერთმანეთს, საინტერესოა, დავაი. მე დაგისვი, რა არის მეტაგეიმინგი? გიმინგი. მეტაგეიმინგი არა, გიმინგი. გიორგი გაეცი რა არის მეტაგიმინგი? გიორგი ბუთხოზი გაეცი პასუხი. რა არის მეტაგიმინგი, მეგობარო? მედიცზე ხარ სენ ვაფს? არის, კი. საინტერესოა. კაი, ამათ ესე ვერ გავაგებინებ. დაველოდეთ, კიდევ ერთი მოვიყვანოთ. რატომღაც არავინ წერს მედიცზე. რა ხდება? ამატო გესმის? ობი, გამარჯობა. სალამ. გატესტეთ მეგობრებო ერთმანეთი. გატესტეთ ერთმანეთი მეგობრებო, ვინც ჩაიჭრება ბანს დავადებ. რპ რა არის, ბობი, გაეცი პასუხი. როლეპლეი. ეხა ბობი, შენ დაუსვი მეორე გიორგის. და არის 20 ჩატების არევა. გაეცი გიორგი პასუხი, ბუთხუზი. რა არის იც? რა არის 20 ჩატების არევა? იცც არა მეგობარო და შენ არ გეკითხებიან, მეორე გიორგის ეკითხებიან მეგობარო. შემდეგი. პრეზიდენტობის კანდიდატი ვარ თუ რა ვარ, ვერ გავიგე. რა არის 20 ჩატების არევა? გიორგი ბუთხუზი. გაეცი პასუხი. გიორგი ნუ ცეკვავ, პასუხი გაეცი. გიორგი მარიცის, გასაგებია. გიორგი, ეხა შენ დაუსვი მეორე გიორგის. გიორგი დაუსვი. მართალი ხარ, მედიცთან არაფერ შუაში არ არის რპ. მედიცი და რპ ერთმანეთისგან იმდენად შორს არიან, როგორც მე და საქართველო. გეცი პასუხი. ეხა გიორგი შენ მეორე გიორგის დაუსვი შეკითხვა. მეორე გიორგი, მზად ხარ შეკითხვისათვის? რას აკეთებს წურე, კურე, ქიურ? გეიცი პასუხი. აყენებს ადამიანს. ეხა გიორგი, შენ დაუსვი შეკითხვა ბობის. ესე ვიჯდეთ მეგობრებო, გაგვისწორდება. რა არის ბობი? არის. არის, მართალია, სწორი პასუხია. ბობი, შენ დაუსვი ეხა გიორგი ბუთხუზის. ბობი, დაუსვი გიორგი ბუთხუზის. აია, ჩვენი კარატისტი მეგობარი უნდა რომ ლიდერი გახდეს. აბა. რა არის ჰოსპიტალი? გიორგი ბუთხუზი. უპასუხი. სავანტყოფო. გიორგი ბუთხუზი, ეხლა შენ დაუსვი თუ შეიძლება გიორგი გეიმერს პასუხი. პასუხი კი არა და შეკითხვა. კარგი, მეგობრებო, მაპატიეთ, მაგრამ ჩაჭრილები ხართ. 6.5 hours later. ისევ დაგვასწრეს რეპორტი მანქანის საბარგულში როგორ ჩავდო იარაღი? რა კურა უთოლდი? მოვდივარ დასახმარებლად. R68. მანქანის საბარგული გააღე, აიღე იარაღი, დაუმიზნე საბარგულს, ჩააგდე მანქანაში. სამი მოძრაობა, ორი ტვინი, ერთი მოქმედება და ეგ არის. აქედან აი ასე და უცებ აი ამაზე დახტე მუხლზე, ახტე და ისევ დაახტე. მანქანაშია იარაღი, მეგობარო. გასაგებია? მადლობამ რომ დამიძახე დმ. ეგრეც ეგრე დავეხმარეთ. აი გელაშვილი ანდრია მოვიდეს. კაი ჩემო ძმა. აუცილებლად აცი გავითვალისწინებ ჟანჟლობა. აი გელაშვილი ანდრეას გადავცემ რომ მოვიდეს. აი გელაშვილი ანდრია მზადყოფნაშია რომ დაგეხმაროთ, მაგრამ თქვენ აფკ ხართ, აქედან გამომდინარე უნდა დახტუნოთ და მიუთი დაგადოთ. და წავიდეთ ამასთან. სპ მიქენი მოთამაშე წერს. და კაზინოში, ანუ რო ხვდებოდეთ, ეს ლამაზად და კონკრეტულად და გოხდათ. თამაშობს პოკერში. ვაიმე, ვაიმე. და უნდა რომ სპ უქნას ადმინი. დაჯერ შუაში. რაიდერ გეიტ. რაიდერ გეიტ. მაპატიე მეგობარო, მაგრამ სპ არა, მე ვიცი რაც უნდა გითხრა. გაგიჩეკო სტატისტიკა. ფული ხელზე ნული აქვს, მაგიდაზე ადგილს იკავებს და უნდა რომ უქნან სპ. რატო უნდა რომ უქნან სპ? აზრზე კი არა ვარ. არ ვიცი. მოდი იცით რა უქნათ? მოთხოვნაზე მიუთი დავადოთ, რომ რეპორტი ვეღარ დაწეროს. და გავიდეთ ჩეთერზე. ეხა ავიყვან ყველა ლიდერს მოვიყვანად და ერთმანეთს დავატესტინებ. რა სიტყვით? 191, 133, 133. აა რა რა ხდება ამატო? კიდე უნდა დამატე მორგანო ხუმრობის გამო? არა, შემთხვევით გიქენი ტელეპორტი, მაგრამ დაგემშვიდობები, მოდიში რომ ტელეპორტი გიქენი. რა ხდება? თუ შეიძლება შემიწყალე. მეორე დაღარ ვიზავ. მაპატი. ვიც ჩაიჭრება რა ხდება? მოსაზრებად. პასუხი ა. არაფერი. პასუხი ბ. ციხის გაკონტროლება და ასევე ჟავდებულების კონტროლი. პასუხი ც. ამატო რა ტვინი მოტყანი? და პასუხი დ. არ ვიცი. ვიცი? მითხარ. არ გეტყვით. რომელი პასუხია სწორი? კარგი, თავიდან. აბა რა ევალება პენიტენციურს? რა ევალება პენიტენციურს? პასუხი დ. პასუხი ბ. პასუხი სწორია. პაპა, დაუსვი შეკითხვა ახლა შენ ჯორჯ რუსელს. დაუსვი შეკითხვა ბატონ ჯორჯ რუსელს ფედერალური დაწესებულების ერთადერთ ლიდერს, რომელიც ამჟამად სერვერზე იმყოფება. თუ შეიძლება. რაცი დამალე ვიდე ეშმაკო. მადლობა. რა ევალება დეას? გათხოვება. ბრძოლა. ეს პასუხი? პასუხი არის უსმინეთ. გაფხოვება. პასუხი ბ. ნარკოტიკებთან ბრძოლა. პასუხი ც. ნოლი, არაფერი, მხოლოდ ც. და პასუხი დ, დ. დანძრევა. შიხო არა აქვს ამათ. დაზვერვა, მოდიში, დაზვერვა. დანძრევა. ეგ ცესია, დაზვერვა და დანძრევა ცესია. რომელია სწორი? ბ. პასუხი ბ. და თქვენი პასუხი სწორია! განვაგზოთ. რა მოვიგე? ბატონეთ, ხმელი ძეგლი და კარტოფილის კურდღელი. ნახვამდის. ჩაჭრილები. მადლობა მეგობრებო. მოკლედ მეგობრებო, ჩვენი დღევანდელი პატარა ვიდეოც დასასრულს მიუახლოვდა. დარწმუნებული ვარ, მიხვდით ყველა, რომ ეს ვიდეო მხოლოდ იმიტომ იყო, რომ დაგანახოთ, რამდენად უაზრო რეპორტები შემოდის და როგორ კარგავს ზოგადად ადმინისტრატორი დროს იმისათვის, რომ რაღაცა თქვენ უაზრო რეპორტებს უპასუხოთ ხოლმე ზოგიერთისას, რომელიც აგზავნით რეპორტში, რომელიც არ უნდა გამოგზავნოთ. თუ ვინმემ არ იცით ზოგადად, შეგიძლიათ გამოიყენოთ კომანდი mute rules, რომელშიც როცა შეხვალთ, გიწერიათ ყველაფერი აბსოლუტურად, რის გამოც შეიძლება რომ mute დაგედოთ, გაითვალისწინეთ თუ შეიძლება თითოეული ჩამოთვლილთაგან არ დაარღვიოთ წესები, ითამაშეთ სერვერზე წესების დააცვით და არავინ არაფერს არც დაგადებთ და არც დაგჭით. მადლობა ყველას, რომ უყურებთ ჩვენ ახალ ვიდეოებს, თუ შეიძლება რომ ვიდეო დაალაიქოთ, დაალაიქეთ, არხიც დაასაბსკრაიბეთ და გემშვიდობები. Peace.